რომლებიც 24 საათის განმავლობაში ზრუნავენ ჩვენი მოსახლეობისა და ვიზიტორების უსაფრთხოებაზე. სწორედ მათი მაღალი პროფესიონალიზმი და პასუხისმგებლობა უზრუნველყოფს, რომ მსოფლიო რუქაზე ჩვენი ქვეყანა საქართველო კვლავ რჩება როგორც წამყვანი, უსაფრთხო და მიმზიდველი ტურისტული მიმართულება. დიდი მადლობა. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ზურაბ პატარაძე. მოგესალმებით. მივესალმები საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს ბატონ სულხან თამაზაშვილს, მინისტრის მოადგილეებს, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს, დეპუტატებს, დამსწრე სტუმრებს, მინისტრთა კაბინეტს, აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებს. კეთილი იყოს თქვენი მობრძანდება ქალაქ ბათუმში. ბათუმი არის სრულად მზად ტურისტული საზაფხულო ტურისტული სეზონისათვის, განახლებული ინფრასტრუქტურით, ახალი ტურისტული პროდუქტებით, განახლებული სერვისებით, შესაძლებლობებით და რა თქმა უნდა, თავისი განსაკუთრებული სტუმართმასპინძლობით. ზუსტად ეს არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხელისუფლების პრაგმატული პოლიტიკა, რაც დაფუძნებული არის ჩვენი ქვეყნის სიძლიერეზე, უსაფრთხოებაზე, წარმატებაზე და ხვალიდელ დღეზე. ზუსტად ამ კონტექსტში მინდა განსაკუთრებით აღვნიშნო საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩართულობა, როცა ჩვენ საუბრობთ უსაფრთხო ქვეყანაზე, ტურიზმზე, განვითარებაზე, ცნობადობის ამაღლებაზე, თითოეული პოლიციელის როლი არის განსაკუთრებული. და ვსარგებლობ შემთხვევით მადლობას ვუხდი შინაგან საქმეთა სამინისტროს სრულ შემადგენლობას, რიგით პოლიციელებს დაუღალავი შრომისათვის, სიყვარულისათვის, ერთგულებისათვის და ჩვენი ქვეყნის სამომავლო გეგმებისათვის. რაც დაფუძნებულია შრომაზე, სერვისების გაუმჯობესებაზე და წარმატებაზე. მრავალფეროვნება, ჩვენი ქვეყნის ერთიანობა არის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი და დღეს ჩვენ ვხედავთ ახალ ტექნიკურ შესაძლებლობებს, რაც უზრუნველყოფს უსაფრთხო ტურიზმს, დასვენებას, წარმატებას, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების უსაფრთხოებას და რა თქმა უნდა, სურვილს კვლავ სტუმრები, ვიზიტორები ესტუმრონ ჩვენს ქვეყანას და უშუალოდ აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას. გილოცავთ ტურისტული სეზონის გახსნას, უსურვებ წარმატებას ჩვენ ქვეყანას და ხვალინდელი მშვიდობიანი დღე. გაიხარეთ. ქალბატონებო და ბატონებო, საზღვაო ტურისტული სეზონის გახსნის ცერემონია დასრულებულია. იპოვე პოსტივი YouTube-ზე. იქ, სადაც შენ ხარ. ტროიცკის მამული, ჯიშკართან, პირველი, მესამე აქეთ, მეოთხე.